არ არის ქალბატონო თამა. არ არის. არ არის. სოც ვარ ახარ შეერ. კი, ქალბატონო თამა, როგორ გზანდები? ვაიმე მომკლა თავის ტკივილებმა. შვილკაცაც ვერ მიკეთე. მართლა შენზე შვიდი მანეთია დარჩენილი. დეპონეტზე გადავიბადე. ლუბას მიაკითხე, ლუბას. დიდი მადლობა. სიგარეტი არ გაქვენ? აღარ. ოთარ გადაეცი ხელი მოაწეროს. კარგია რომ დაგინებებიან, მომხლა ამ თამბაქო. რაღაცა ამ ბოლო დროს თავის ბროალი დამეწყო. ა, კიდე შემაქანა, ა? უკაცრავად, რა იგრძენით? ჭრი და სიკვდილი. ალბათ დაბალი წნევა გაქვს ქალბატონო თამბაქო. ასე ამბობენ და რა ვიცი. პრემიები იქნება ქალბატონო თამბაქო. პრემიები კი არა ხელფასი ვერ დაგვირიგებია. სად არის ოთარი ამდეხამ? ქვემოთ რთველია. ა, ა, კიდე შემაქანა. მარჯვნივ თუ მარცხნივ? მეჭაკაც ერთი. აბადიეთ, ვიში.